ძალიან მალე ჩვენთვის ყველასთვის გამორჩეული ნიჭიერი მუსიკოსების მარიამ ჯანჯღავას, იგივე ჯანგოს, გიორგი გიგაშვილის და ნინი ნუცუბიძის მინი ალბომი გამოვა და ახლა სტუდიაში სწორედ ამ პროექტის მენეჯერი მარი ბოლქვაძე და ჩვენი საყვარელი ნინი, მარიამი და გიორგი შემოგვერთებიან. გთხოვთ მეგობრებო. გამარჯობა. I am a good man. აღფრთოვანებული იყო პუბლიკა იქ დამსწრე საზოგადოება თქვენს მიერ შექმნილი მუსიკით, სიმღერით, რომელიც იმ მინი ფილმში არის, მოკლემეტრაჟიან ფილმში არის ნაჩვენები. ასე რომ თქვენი წარმატებაც არის და გიორგიც. ნამდვილად ყველას წარმატება ერთობლივად არის. ახლა კი ამ კარგ ამბავზე გვესაუბრეთ. მარისგან დავიწყოთ, ხო? იდეა როდის და როგორ გაჩნდა ამ ალბომის გამოშვების? Idea principi, nu malevi gachinda, rad sapkulshi gvitkhresram undo da tsemushavat akhal albomze, mzadiqnen da ai mkomzada okt zalyan bevri ram, titkmis qualaferi. Da ase unda itkvas rom am proektis zalyan didi mkhardamjari aris asotsiatsia Gera. Kide zalyan didi dibodishi me mida ro zalyan didi madloba vutkhra, imito ro ჩვენთვის მართლაც ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ხარდაჭერა ასეთი კომპანიისგან და მგონია რომ ძალიან წარგვადგება ერთად და ცალკეც და ეს საქმე ძალიან მოტივატორი უნდა იყოს სხვა ნიჭიერი ახალ გადაბისთვის რომ პირიქით უფრო მოტივაცია მიეცეთ რომ რასაც აკეთებენ და რა მუსიკასაც აკეთებენ ის გაიტანონ რქებით რომ ჩვენ ძალიან ჭირდება ახალგაზრდების მუსიკა და მოკლედ ძალიან დიდი მადლობა გერას და მარის. მარის ხოჩერს უნდა ითქვას, როდესაც გერას და მქონდა აი ამ პროექტზე საუბარი, მან ეგრევე გადაწყვიტეს, რომ მზად იყვნენ, საჩუქარი გაეკეთებინათ არა მარტო აი ამ ახალგაზრდა ძალიან ნიჭიერ მუსიკოსებს, არამედ მთელ მათ მსმენელს აჩუქეს ეს არაჩვეულებრივი ალბომი. ნამდვილად ასეა. Და ბუნებრივია განსაკუთრებით რა პროცესში ხართ, ანუ როდის გამოვა ალბომი, რა სიმღერები შევა, ყველაფერი გაინტერესებს. შევდივარ სტუდიაში, იმიტომ რომ ახლა ჯერ გვაქვს რეპეტიციები ვემზადებით კონცერტისთვის და მოდი თქვათ ეს კონცერტი ხო? კი, კონცერტზე საუბრობთ, უნდა ვისაუბროთ. მოკლედ 6 აგვისტოს გვაქვს ძალიან დიდი კონცერტი ბათუმში, სექტორ 26-ში. ბილეთები იყიდება ტიკეტ.gz-ზე. გვაქვს ახალი ტრეკები, ახალი პროგრამა. ხო, ახალი პროგრამა. გვეყოლება უნიჭიერესი ბენდი, რომლებიც არიან ნიკალა, მარი ამ კუბანსკი და ნიკა მარგველაშვილი. და ნიკა რაგუშველება რამდენი საქმე გვაქვს აფხოლში ესე იგი. ეს გაგვისტო დაგვეგმეთ ბოლოს. ძილი აგვისტო დაგვეგმეთ. და მოკლედ გელოდებით თქვენ ხო იქ ხართ. რა თქმა უნდა, ამას თქვენს გარშემო ვერ ჩაივლის. პარილებით ხელში. აღსიება, თუმცა მოდი ალბომს დავუბრუნდეთ. რა სიმღერები შევაც ცხადი ალბათ ძველიც, ახალიც, მაგრამ კიდევ უფრო ვცხლად რომ ვსაუბრო. ძველი არა. არა, მოდი ითქვას ის ფაქტი, რომ სულ ახალ ჟანრზე გადავედი. ხო. და ის და არის ჩვენი კონცეფცია უკვე გახდა ის, რომ 2020 წლიდან რაც სახლში ჩავიკეტეთ და გუხლაობას რაც მოვწყდით, გადადავედით უფრო ჰაუს მუსიკაზე და ის ფაქტი რომ ახლა ყველაფერი გაიხსნა და ყველა დაწესებულება თუ შეკრება რომ შეგვიძლია უკვე ღმერთ მაგნას რომ გაგძლდება ფუფუფუ შეგვიძლია რომ ესეთი ტემპიანი მუსიკაც მარი ილაპარაკი ხო აი გისმეთ მე მარიც და ნინიც გისმეთ აი მე აღარ შემიძლია უკვე ამდენი იმიტომ რომ
აი ენა რომელიმე ვიხრჩობი გონია მიდი მარი ჩვენ გითხარი ახალი ჟანრიო კონკრეტულად თქვათ რას არ გიხსენები ახალი ტრეკი გავაკეთეთ ბერლინში ერთად როცა ვისვენებდით და მალე დაიდება ძალიან და აი გონია რომ აი ამ ახალი ჟანრის ამ დღეებში ეს ტრეკი იქნება ერთ-ერთი სიმღერა და კომპოზიცია რომელიც ამ ალბომში შეიძლება სინგლის სახით იქნება სინგლი და ერთი რაღაცას რომ დავამატო შეიძლება რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა დარწმუნებული ვარ სამივე სახელით მინდა ვუთხრა ტასო ოგლოს და ჩუბიკას აუცილებლად მათი ინიციატივით რაღაცაა უკარგესი და ულამაზესი გადაღება გაგვიკეთეს რომელიც იქნება მუსიკალური ვიდეო ამ ტრეკის ძალიან მალე დავდა სამშაბათს ან ოთხ შაბათს დავაანონსე აუცილებლად და მოკლედ დაიწყებოდა კი ტრეკი დიდი მადლობა მინდა ვუთხრა კი ბატონო, მარის მკითხოთ და შევაჯამებინოთ, ასე ვთქვათ, ამ ალბომის შესახებ. ხელმისაწვდომი იქნება ან რაოდენობრივად თუ რო ალბომი გამოვა სხვადასხვა მუსიკალურ პლატფორმაზე და ამასაც რა თქმა უნდა ონლაინ ხო? ამასაც ონლაინ კი. ამასაც რა თქმა უნდა, წინასწარ დაანონსებენ მუსიკოსები, სად შეიძლება ალბომის მოსმენა, თუმცა ყველა მისაწვდომ მუსიკალურ პლატფორმაზე იქნება ატვირთული. ძალიან გვიხარ თანამედროვე მეთოდებით ჩვენც ესე hard disk-ს არ გამოვცემთ ყოველ შემთხვევაში. ერთი კითხვა მაქვს. ეხლა ჩვენ აი ზაფხულს გეგმავთ დღეს თქვენ 6 აგვისტო ახსენეთ და ნახეთ რომ 6 აგვისტოს უნდა მოვიდეთ საინტერესო ამბავი ხდება, მაგრამ სამომავლო გეგმები 6 აგვისტოს იქით თუ შეგიძლიათ გითხრათ თქვენ სამომავლო გეგმებზე, იმიტომ რომ პანდემია როგორც თქვენ თქვით ჯვარი გწერია დასრულდა, ასე რომ თქვენთან ახალგაზრდა ხალხს წინ მთელი შემოქმედებითი პროცესები ელის. აი რა სამივე მათგანი უცხოეთში სხვადასხვა საქართველოში არ აქვს კონცერტები დაგეგმილი, რომელზეც ალბათ თვითონ მუსიკოსები გიამბობენ. აბა გისმენთ, აბა გისმენთ. მოკლედ 2023 წელს, ესე იგი პატარა ევრო ტურნე გვექნება გერმანიის და შვეიცარიის სხვადასხვა ქალაქებში. მე ჯანგოს ნინის და ჩვენს სამსახურელის მეგობარს ნიკოლას კუბანსკის და მარგველას და იქნება ძალიან საინტერესო კონცერტები მაგალითად ბერლინში, შვეიცარიაში, ლოზანში, იქნება ჰაიდელბერგში, იქნება ჰამბურგში და იქნება ეს უთხრათ რომ გაგიშვას ამათთან ერთად და ჩარტებს მოვამზადებთ. კი, და იქაც გელოდებით თქვენ. რა გამოგყვეთ? ალბათ რომ ისე. გვაქვს გეგმები და არ ვჯერდებით მხოლოდ საქართველოს. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სოფლიოდონის ხართ სამივე და მართლა უნდა გიცნობდეთ ყველა ნამდვილად ასია და ძალიან მნიშვნელოვანია თითოეული მუსიკოსისთვის ის ალბომი, ხო? რაზეც ჩვენ ვისაუბრეთ, იმიტომ რომ ამის გარეშე და იმ პლატფორმების გარეშე, რომ ეს დღევანდელ დღეს ხელმისაწვდომია მსოფლიოსთვის და არა მხოლოდ ქართველი მსმენელისთვის, ზუსტად ეს არის რითიც შეუძლია რომ ხალხმა მოუსმინოს თქვენს შემოქმედებას, გაგიცნობთ და მნიშვნელოვანია რომ საავტორო მუსიკას. კი, კი, იმიტომ რომ მართლა სულ ძირითადად ხალხმა ჩვენი კომპოზიციები იცის როგორც ქავერების სიმღერებით, რაც არ არის ცუდი და ჩვენ ძალიან ძალიან გვიხარია და გვსიამოვნებს ამ მუსიკის შესრულება. მაგრამ ყველა არტისტისთვის ჩემელი საჭიროა საავტორო მუსიკა და ეს ალბომიც ამის დასტური იქნება, რომ ჩვენ შეგვიძლია რომ საავტორო მუსიკა ქოქო. ერთი რაღაცა მინდა ჩაკითხო, შეიძლება არ არის, მე არ ვარ ხა ესე მუსიკის სიღრმეებს კარგად არ ვიცნობ, მაგრამ თქვენ ყავთ ქართველი მსმენელიც და ყავთ უცხოელი მსმენელიც. არის თუ არა მათ შორის განსხვავება? გამოარჩევთ თუ არა ქართველ მსმენელს? კი, იმიტომ რომ ქართველი მსმენელი ბისეთ თეთ კლავიშებს როგორც მოგთხოვს ისე უცხოელი მსმენელი ვერ მოგთხოვს და ვერც მოგისმენს ეს როგორც ქარა იცი რა ვერ დაგეთახვებით იმიტომ რომ მგონია რომ პირიქით ქართული მუსიკა იმიტომ რომ ძალიან ასე ტრადიციულ მუსიკას არ მღერით ხო როგორც ფოლკს მაგრამ მგონია რომ პირიქით ის უფრო საინტერესოა რაც არ გაქვს მოსმენილი აქამდე გულისხმობ იმას რომ ან ეს ინგლისურენოვანი მაგალითად ეხა ჩემ მეგობრებს რომ აი რაღაცა ინგლისურად რომ ვიმღეროთ გასაგებია და აღსაქმელია მაგრამ შეიძლება უფრო ხშირად უსმენ ეს რაღაცებს და ქართული იმიტომ რომ ცოტა განსხვავებულია ცოტა კიდე ძალიან განსხვავებული არის ხო ხელის პონტი კი
Okay, what do you think about it? August is a good thing. I'm going to tell you that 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 I'm going to tell you Hello, the bad kangan music award numbers. Medan in the Shemuk Tawazept, I'm Mitro Mariam is Hmas Exus with Wopt Hill David, the Casagamis Gagamo, Imitro Mekusiak Salian, Capatif, Machine Exus, every Italian arc argidats, Sam Reri, that Shren Shagis left, April she came with Medan in him EP. Da ikidan ertati trekis sakhlad satkhal ro romashi jaguari magram ekhla chankots dges daisvelebs dges daisvelebs siamovnebit magisment burti da moedani tkvelia You're all over in my head. Can I?
ძალიან დიდი მადლობა. არ ვიცი, არა, შესანიშნავები ხართ და არ მოგბეზრდება ამაზე საუბარი, როგორი განსაკუთრებულები ხართ და გვიხარია რომ ჩვენი მეგობრები ხართ და გვიხარია რომ არჩესულელე. მადლობა რომ ასეთი ენერგია მოგვეცით ამ დილადრიან და ასე. კი, ტურნეზე ვისაუბრეთ, რომელიც 2023-ში გაქვთ დაგეგმილი, მაგრამ სწავლას აგრძელებთ ალბათ. აი ამის შესახებაც ორი სიტყვით გვაქვს დრო და ბერლინში სწავლობთ ნინი. დაბრუნდით. ვთქვათ, მანამდე ჯანგოს კითხოთ. ხო, ნუ მე ბოსტონში ვბრუნდები ისევ. ხო. რაც მთავარია და მიხარია ძალიან, იმიტომ რომ მინეტრება სულ, მაგრამ ძალიან დიდი ხანი დამწდა რაღაცებზე როგორც არტისტ, იმიტომ რომ ნუ რაღაცა პერიოდის განმავლობაში ან პანდემიამაც და ბევრი რაღაცა ცვლილებები გამოიწვია, ანუ გეგმები შესაბამისად შეიცვალა. ჩემთვისაც, ნინისთვისაც, გიორგისთვისაც ალბათ. შესაბამისად, რატო იცინით, აი ეს მესაკედა. შესაბამისად, ნუ რაღაცნაირად მეც აი ვიფიქრე რა უნდა გამოკეთებინა და ეს გეგმები როგორც დავალაგე, მეც ვაპირებ რა ჩემი საავტორო მუსიკა, ოღონდ იმიტომ რომ ცალსახკე მეც ნინის და გიორგის რაღაცა სხვა და სხვა რაღაცებს ვაკეთებ, მეც ჩემი მუსიკა უფრო სხვანაირად და სხვა რაღაცა მაგალითად ამერიკაში უნდა ჩავწერო ალბათ, როგორც ნინი რატო იცინით, ანუ არ შემიძლია. Anyways, ალბათ ჩემს ავტორო მუსიკაზე უფრო მეც ვიმუშავებ თქო, ამის თქვენ მინდოდა. ხო, სოლო. მოკლედ, სიმღერებზე, როგორც მივხვდი. გიორგი, მოკლედ, ბოსტონში აგრძელებს სწავლას ბერკლიში. მე ჟენევის კონსერვატორიაში ვაგრძელებ ისევ კლასიკური. როგორ არის მარი, იმიტომ შემი მის წორე კლასიკური პიანისტი. ხო, კლასიკური პიანისტის განხრით. ძალიან კარგი. ნინი შენ ბერლინში? მე ბერლინში. ბერლინში კატალისტში ელექტრო ინჟინერია და საუნდ და პერფორმანსი. ელექტრონული მუსიკის პერფორმანსი და პროდაქშენი. რეალურად. დავიმახსოვრე ვე. ძალიან დიდი მადლობა სტუმრებისთვის. მარი, გელოდებით შემდგომაზე უკვე ალბომით. აუცილებლად. მე დავასრულე ამეთ. პრეზენტაცია აუცილებლად უნდა შეგდეს ჩვენს ხომის. მარი ამგებდიეს ახლა. კი, ამგებდიეს ახლა. ძალიან ბევრი მადლობის თქმა გამომივიდა, მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა მარიამ ბოლქვაძეს უდიდესი მადლობა ჯერ მარტო იმისთვის, რომ მარიამ არა, მარი. მარი ბოლქვაძეს, მე მარიამს ეძახე. იმიტომ რომ ჯერ მხოლოდ იმიტომ რომ ჩვენ სამის პასუხისგებლობა იყო მის თავზე, ზერ ამიტომ და მე ყველაფერი დაანარჩენის გამო, იმიტომ რომ მართლა შობელივით რაღაცნაირად აკეთებს. დიდი მადლობა.